თევზები ერთ-ერთი უძველესი ბინადრები არიან ჩვენს პლანეტაზე. მსოფლიოში არსებობს 34 000-ზე მეტი სახეობის თევზი. მათგან კი საქართველოში გავრცელებულია დაახლოებით 160 სახეობა. ზოგი მათგანი მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში გვხვდება და არის ენდემური. ამ სახეობებიდან რამდენიმე გადაშენების საფრთხის წინაშეა და შეტანილია საქართველოს წითელ წიგნში. თევზებს ეკოსისტემაში უმნიშვნელოვანესი როლი აქვთ. ეხმარებიან წყლის სისუფთავის შენარჩუნებაში. ინარჩუნებენ ბიომრავალფეროვნებას და კვების ჯაჭვს. გავლენას ახდენენ ადამიანის ჯანმრთელობაზე. უკანონო თევზჭერა საფრთხეს უქმნის მთელ ეკოსისტემას და თევზის უკვე შემცირებულ სახეობებს. საქართველოში უკანონო და დასჯადი თევზის მეთოდებია: ბომბით თევზაობა, ელექტროშოკით ან იარაღით თევზაობა და აკრძალულ პერიოდში ან აკრძალულ ადგილას თევზაობა. თუ შენ შეესწარი უკანონო თევზჭერის ფაქტს, აუცილებლად დარეკე ცხელ ხაზზე და აცნობე შესაბამის ორგანოებს. გაავრცელე ეს ვიდეო, რათა მეტმა ადამიანმა გაიგოს თევზების მნიშვნელობის შესახებ. ერთად დავიცვათ ჩვენი წყლის რესურსები და ბუნება.